2022 წლის 1 ივლისიდან კომპანიები ვალდებულები არიან საკუთარ შენობაში სამუშაო სივრცეში პირველად სამედიცინო დახმარების ერთი ან მეტი ოთახი განათავსონ ან ამ მიზნით სპეციალური ადგილი გამოყონ. მთავრობის მიერ დამტკიცებული დადგენილების თანახმად პირველად სამედიცინო დახმარების ოთახები სპეციალური დანადგარებით უნდა იყოს აღჭურვილი. ამასთანავე შესაძლებელი იყოს საკაცით გადაადგილება. აღნიშნული კანონი ეკონომიკური სფეროს ყველა სექტორზე ვრცელდება. გამონაკლისი მხოლოდ სამთო მოპოვებითი მრეწველობა. Tevçera da droebiti mobiluri samuşao adgile bi ikneba sadac. Reglametis mokmedeba arga vrceldeba. Საქართველოს აქვს აღებული ვალდებულება, რომ ეტაპობრივად კანონმდებლობა და მათ შორის შრომის კანონმდებლობა დაუახლოს ევროპულ სტანდარტებს. Და უნდა აქედან პირველი მსხვილი რეგლამენტი, რომელიც შეიმუშავეთ, ეს იყო შრომის უფლების კანონი, სოფლის კანონის სახით და დანარჩენი სექტორული მიმართულებით. ჩვენ მუშაობთ 24 წლამდე შრომის მიმართულებით, ყველა სექტორული მიმართულებით იქნება მიღებული შესაბამისი რეგლამენტები, რომელიც უსაფრთხოების და ჯანმრთელობის სტანდარტებს დაანგიდრებს თანამედროვე ევროპული სტანდარტების მიხედვით. Შრომის ინსპექციაში განმარტავენ, რომ ამ ეტაპზე რეგლამენტი მხოლოდ იმ სამუშაო ადგილებზე გავრცელდება, რომლებიც განთავსებულია იმ შენობა ნაგებობებში, რომლებზეც მშენებლობის ნებართვა დადგენილების ამოქმედების შემდეგ გაიცა. Უკვე არსებული კომპანიები კი ორწლიანი საშეღავათო პირობებით ისარგებლებენ და მათ აღნიშნული რეგლამენტით გათვალისწინებული პირობების შესრულების ვალდებულება 2024 წლის 1 ივლისიდან ექნებათ. Თუ კომპანიები გაფრთხილების მიუხედავად დადგენილებით გათვალისწინებულ პირობებს არ შეასრულებენ, მათ სამუშაო პროცესი შეუჩერდებათ. Სტანდარტულად, რაც გვაქვს ჩვენ შრომის საფრთხეების მიმართულებით, პირველი ჯერ გაფრთხილება, მეორე დაჯერება, და თუ რამდენიმე ჯერ მის მერე მარითოლიქნებს კომპანია სამუშაო პროცესის შეჩერების გადაწყვეტლება, სტანდარტულად ცელდება ამ რეგლამენტის მასრულებადაც. Kompanya Megadorsis დამფუძნებელი Raul Gabaidze, რომელიც საწარმოს გაფართოებას გეგმავს, ახლა ვალდებულია იმ შენობაში, რომელსაც აშენებს, პირველადი დახმარების სამედიცინო ოთახი განათავსოს. Თავად Gabaidze აღნიშნულ გადაწყვეტილებას მიესალმება და ამბობს, რომ მის დაწესებულებას სულ მალე 10 კვადრატულ მეტრ ფართობზე განთავსებული სამედიცინო ოთახი დაემატება, რომელიც ყველა საჭირო დანადგარითა და სამედიცინო ინვენტარით იქნება აღჭურვილი. Ეს არის აუცილებლობა, უნდა გავაკეთოთ და ხერხმა დაგიფაროს და თუ არავინ ცუდად არ გამიხდება და წნევა არ აუწევს და არაფერ დაზიანდება ღვთისმხალობით, იმედია იქნება დაუტვირთავი ეს ოთახი. რამდენადაც მოვიკითხე მე ამ მოკლე პერიოდში მედიცინის სამედიცინო პერსონალის აუცილებლობა არ არის, ოღონდ აქ ვიღაცა უნდა იცოდეს, აი რაღაც დონეზე იგივე გადახმება ხელის თუ რაღაცის, იგივე წნევის გაზომა და ასე შემდეგ. ასეთი კადრი გვყავს და კიდე გადავამზადებ. Kompanya Dios generalurma direktorma Tamas Daushulma tanamshromlebis usaptkhoebisa da datsuli garemos sheknis miznit kompaniashi samedicino otakhis gantavsebis gadaqvetileba kanonis amokmedebamde sakutaris survilit jer kidav 1 tslis tsin miigo mis kompanias qirashi 2 dghis ganmalobashi ekimit stumrobs da ik dasakmebulebs saciro samedicino dakhmarebas uzebs garda amisa Dios titoul tanamshromels pirveladi samedicino dakhmarebis shemstavleli praktikuli kursi aks gavli მის გამო რომ ვართ პეივერნი კომპანიაში დაახლოებით 200 ადამიანი დასაქმებული, გადავწყვიტეთ რომ კიდე უფრო გაგვამჯობესებინა ჩვენი თანამშრომლობის ჯანდაცვის ჯანმრთელობის დაცვის პირობები და გადავწყვიტეთ რომ გავაკეთებინა ეგრეთ წოდებული ექიმის ოთახი ჩვენს პარტნიორ სადაზღვო კომპანიასთან ერთად ირაოსთან ერთად განვახორციელეთ ეს საპილოტო პროექტი 1 წლის წინ რომელსაც გაამართლა ყველაფერი მამან ჩვენ შეგვიქმნა გაცილებით უფრო მეტად დაცულობის შეგრძნება Biznes sektoris წარმომადგენლები აღნიშნული კანონის შემოღებას და კომპანიებისთვის ახალი ევროპული ვალდებულების ამოქმედებას დადებითად აფასებენ, თუმცა ფიქრობენ, რომ დადგენილების სწრაფად ამოქმედებისთვის მთავარი ხელის შემშლელი ფაქტორი სფეროს წარმომადგენლების ნაკლები ინფორმირებულობა. MBC Georgia-ს გენერალური დირექტორი სანდრო რატიშვილი ამბობს, რომ მთავრობამ უნდა აიღოს ვალდებულება და განუმარტოს საზოგადოებას, თუ რისთვის შემოდის ეს კანონი, რას ისახავს მიზნად და როგორ შეეხება თვითოულ კომპანიას. ეს არის ის რეგლამენტი, ის კანონი, რომელიც ძალიან კარგად, ადეკვატურად პასუხობს სწორედ ევროკავშირის სტანდარტებს, სწორედ ევროკავშირის მაღალმოთხოვნებს, კონკრეტულად ადამიანების უსაფრთხოების და შრომის უსაფრთხოების მიმართულებით. ხარვეზი ამ კანონსაც აქვს იმ კუთხით, რომ არ ხდება ფართე წრეებისთვის, განსაკუთრებით ბიზნეს წრეებისთვის, ვისაც ეს უშუალოდ შემოღებულია, ამის კარგად
ახსნა, განმარტება და მათი გათიჩნობიერება ამ კანონის ნიუანსებში. Შრომის ინსპექცია სამუშაო ადგილზე მომხდარი უბედური შემთხვევებისა და პროფესიული დაავადებების მუდმივ მონიტორინგს აწარმოებს. 2021 წლის საანგარიშო პერიოდში სამუშაო ადგილზე გარდაიცვალა 37 და დაშავდა 253 პირი. დაშავებულთა შორის 37 ქალი და 216 მამაკაცი იყო. დაშავებულთაგან 58 შემთხვევა კლასიფიცირდება როგორც მძიმე უბედური შემთხვევა. 195 კი საშუალო სიმძიმის უბედურ შემთხვევად არის შეფასებული.